გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯის მიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. А, гиндода? Дия, хмадлоба. Ара, ара. Эс сахи патоа. Ак бэври велури схения. Вици, маграм ар мешиния. Ак марто вер дактовэбт. Колофери каргад арис марта. Нахомдис. Гогона, моицадет. Исини сахи патони ариан. Гогона. Шеш лили. Гмерто чемо. აღმოსავლეთის კარო. აღმოსავლეთის კარო. აღმოსავლეთის კარო. აღმოსავლეთის კარო.
აღმოსავლეთის ქარო. შენთან ვარ. ну где синес ако гадмохти миди гадмохти срафат кткива Собрало ძაღლი. Собрало. Гишиния. Собрало. Ძალიან გტკივა. Фернандо, расაკეთებ. აქედან გაქრი. ნაშვილებო. ვეთამაშები. მომეცი. თავი დაანებე. თორემ რა მახინჯო. აქ შენი ადგილი არ არის. ეს ჩემი ძაღლია. და ჩემი სახლია. შენ აქ არ ცხოვრობ. მოკეთე. თორემ რა მახინჯო. უბედური შემთხვევა ესპანეთში. მიკა შვარცი ჰოსპიტალიზირებულია. აღმოსავლეთის ქარი კალტენბახის სარეაბილიტაციო ცენტრში დაბრუნდა. მიკა. გეყოფა ძილი. გაიღვიძე. მიკა გაიღვიძე. გამარჯობა. გამარჯობა. აბარა ხდება. არაფერი. 4-ის ნახევარზე წარბი გაამოძრავა. სულ ეს არის. გაიღვიძებს. ექიმები დარწმუნებულები არიან. არაფერი მესმის. ამბობენ რომ ფიზიკურად ჯანმრთელია. რას ელოდება? ჩემი მძინერემზე თუ ნახავი. იმას 100 წელი ეძინა. ფანი, იმის საფუძველი არ გვაქვს ვიფიქროთ რომ არ გაიღვიძება. ის მაშინ გაიღვიძებს როცა მზად იქნება. ჩემი წასვლის დრო. ინტერნეტურა როგორ მოგწონს? რთულ მოზერდებთან მუშაობ? ხო, დიდი გამოცდილება მაქვს. მართლა? რას გულისხმობ? ნახომდის მძინერემზე თუ ნახავო. ფანი, მაბადიეთ, 100 წელი ვერ დავიცდი. ნახომდის მისის შვარც. ნახომდის ფანი. დილო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ სემს და მის სამზარეულოს ბორბლებზე. მშიერი ცხენის კომბო ვინ შეუკვეთა? შემიძლია სტაფილოზე ფასდაკლება გაგიკეთოთ ან? კარო, რატომ არაფერს ჯამ? რა გჭირს? ხომ არ გავისეირნოთ? გარეთ მზეა. ბალახიც მწვანეა. ჭრილობებს მაჩვენებ? გაიწე? უკვე უკეთ გამოიყურება. ალბათ აღარც გტკივა. ხომ ასეა, ქარო? მიდი, ჩემი ხათრით. ვაშლი ჭამე. გემრიელია. გისმენთ? გამარჯობა, მეჯინიბევ. რა შვები, მიკა როგორ არის? არის სიახლეები? არა, ჯერ კიდევ ზინებს. შენ რა სიახლეები გაქვს? ფრთხილად. არანაირი. არაფერი მესმის, ჭრილობა გაუკერეს მგზავრობამ, კარგად შეაიარა, მაგრამ საჯინიბოდან არ გამოდის. არაფერს ჯამს. არა დაჭამა მნიშვნელოვანია. უკვე ყველაფერი ვცადე. აღარ ვიცი, რისი გაკეთება შემიძლია. მაბადიე, ჩემი წასვლის დროა. დრაკონი მელოდება. ნახვამდის. დილომშვიდობის.
პირდაპირ დისკოთეკიდან მოდიხარ? ამდილას არაფერი აქვს მშვიდობიანი. ასეთი არაპუნქტუალური ინტერნი პირველად მყავს. მაბადიეთ, ყველაფერთან ერთად იძულებული ვიქნები. შვენგებს აოხსნა. საყვარელი ობოლი ბავშვი კი არა, სატანას შვილი რატომ მივუყვანეთ? არიელი, გამარჯობა. დიახ, დიახ, არე. ამ გოგონამ, უკაცრავად? გამოიცვალა შვიდი, არა, რვა ოჯახი, თან უკანასკნელი სამი წლის განმავლობაში. იძულებული ვიქნები უპატრონო ბავშვთა სახლში გავამგზავრო, რაც ჩემი კარიერის ლაქა იქნება. ხელი არ ახლო. მაშასე, ფერნანდა. შენ თქვი რომ არი თავზაგესხა. ის ჯასტინ ბიბერს აწამებდა. კითხვა შეეწყვიტა, მოგი დამარტყა. ჯასტინ ბიბერი ვინ არის? მომღერალი საშინელი ბარცხნილობით. ჯასტინ ბიბერი ჩვენი ძაღლია. სანთებელი თულაშები დაუწვა. ცხოველი ახლა სტრესშია. გასაგებია. შეიძლება ძაღლი ვნახოთ. ჯასტინ ბიბერ, აქ მოდი. ხედავთ, რას ვამბობდი? პანიკაშია. ხო, ხედავ. ხო, ცხოველებთან სასტიკი მოპყრობა ადვილად საგანგაშო სიგნალია. მაბადიეთ, ნუ თუ ეტყობა, რომ რა თქმა უნდა, თქვენი დახმარება გვინდა. იქნებ არ იმ ბოდიში რომ მოგიხადოთ? არა, არავითარ შემთხვევაში. ეს მისი უკანასკნელი შანსია. არა, საკმარისია. არის ძაღლისთვის ხელი არ ოხლია. ხომ ეტყობა, რომ მეორე გოგონა იყო დამნაშავე? არის სახეფათოა საკუთარი თავისა და გარშემომყოფებისთვის. მას ფსიქოლოგია საჭიროება. თან უპატრონო ბავშვთა თავშესაფარი ციხე არ არის. ბავშვები იქ მშვენივრად ცხოვრობენ. აი მოვედით. ბოლო გაჩერება ბუნკერი. ბილეთები ერთი მიმართულებით. ღმერთო ჩემო. რამე სხვა ხომ არ ვცადოთ? მუსიკა, ხატვა. რამე დელფინებით? არჩევანის საშუალება არ გვაქვს. ამბობენ, რომ სკანდინავიაში ფსიქოლოგები ძალიან წარმატებულად იყენებენ თხებს. მაგრამ გერმანიაში ჯერ აქამდე ვერ მიაღწიეს. წავედით. მოიცადეთ, თხები იყოს. რა პრობლემაა? ერთს მაინც ვიპოვით. ყველაფერი კარგად არის. მაგრამ დიდი მადლობა. კალდენბახის სარეაბილიტაციო ცენტრი. მოიცადეთ, თხებზე უკეთესი გამოსავალი ვნახე. რა ჩაიდინე? არაფერი. სიმართლე ოდნავ შევალამაზე. კალდენბახის სარეაბილიტაციო ცენტრი მაგარი არ არის? სულაც არა. ჩვენ ბავშვი გავიტაცეთ და გვეპატიმრებენ. რა სისულელია. ჩემი უფროსი აღფრთოვანებულია. ის თავშესაფარი უნდა გენახა. საშინელი ადგილია. მისი იქ დატოვება არ შეიძლება. ფანი, ისე რაც უამრავი პრობლემა გვაქვს, მასზე ზრუნვაც არ შემიძლია. ჩვენ ცხენებს ვკურნალობთ. რთულად აღსაზრდელ მოზარდებს კი არა. უკან უნდა დავაბრუნოთ.
ჯანდაბა. გამარჯობა. ვინ ხარ? სიბნელეში რატომ დგახარ? გარეთ მზეა. წამოდი. ავად ხარ? ეს რა არის? მიკა. ისეც არაფერს ვაკეთებ. ჩემი წასვლის დროა, მაგრამ აუცილებლად დავბრუნდები. იქნებ ცხენებთან ურთიერთობა დაეხმაროს. რატომაც არა? შენი აზრით, ცხენს ჩაეხუტება და გამოსწორდება? არა, ასე არ ხდება. მიკას არ გავს. ჰეი ბიჭი, შეშლილი ვითატარებ. თუმცა შეიძლება გავს კიდეც. არჩიბალდ, არა, ღმერთო ჩემო, რა ჩაიდინე, თეთრეული ხომ ცოტა ხნის წინ დაბგიდა, ახლა კი ხელახლა გარეცხვა მომიწევს. შეწყვიტე, გიყოფა. მოდი, დავმალოთ, სანამ მოვიფიქრებთ მისის კალდენბახს რას ვეთქვით. მას ხომ იცნობ? გესლიანი ენა აქვს. ჯერ გეგმა დავსახოთ. ჩემს უკან დგას არა? მისის კალდენბახ. შემიძლია ყველაფერი აგიხსნათ. აუცილებელი არ არის, სამუელ. ფრანკფურტიდან დამირეკეს და ყველაფერი მითხრეს. აბა, სად არის? რა? არასოდეს გამოვთქვი? იქნებ არც ისეთი გესლიანი ენა მაქვს, როგორც გეგონა. სემი არაფერ შუაშია, ჩემი იდეა იყო. ვიცი ფანი. მიხარია, რომ აქ მოიყვანე. მართლა? მეც? ხოდა სად არის? უკვე აჯამეს? ალბათ მგზავრობის მერე. დაბუჟებულია. დაბუჟებულია? სამუელ, ბახში გაასეირნე. მისის კალდენბახ. ყველაფერი კარგად არის, ფანი. თავს გავართმევთ. კარგი, საქმეს დაუბრუნდით. მიკა თქვენით იამაყებდა. ცხენი მგონი ვარ? რა? შენ ვინ ხარ? მე...
მე სემის ბიძაშვილი ვარ. გასაგებია. კეთილი იყო შენი მოსვლა კალდენბახში. მადლობა. ბიძაშვილი, შეიშალე. შემოდი. მსახურთ უხუცესი კაკაოს და ტრიფელს მოგიდანს. დამშვიდდი, ვიხუმრე. მიკა, ეს არის. და ეს? აღმოსავლეთის ქარი. ეს კი? მილანია, მიკას შეყვარებული. და ორა, ქარის შეყვარებული. ისინი კანადის მინდვრებში დაიკარგნენ. მუსტანგების რაღაც პროექტში. მასთან დაკავშირება ვცადეთ. მაგრამ... ხვალდილამდე ჯობია არ გამოხვიდე. კარგი? აღმოსავლეთის ქარი. გამომართვი. ოსპის papa. გმადლობ, არ მშია. ასე არ გამოვა. უნდა ჩამოს და იმოძრაოს. მიკამ თუ არ გაიღვიძა, ქარი მოკვდება. ასე გონია? მე მეკითხები. შენ ამბობდი, რომ მათ შორის რაღაც ჯადოსნური კავშირია. ჩვენ შორის კი არ არის და უბრალოდ ვუყურებ შიმშილით როგორ კვდება. ვფიქრობ, ამ შემთხვევაში მათი მჭიდრო კავშირი მაინც და მაინც ვერ დაეხმარებათ. მართლა? თვით კავშირის არსებობა ნამდვილი პრობლემა. რას გულისხმობ? ეს რა არის? ჩანახატები. ჩემი მონღოლეთში მოგზაურობიდან 71 წელი. რა უჩვეულოა. ეს არის? ო, ეს ნახატი ადრეც გინახავს. რამდენიმე ტიპის მხედარი არსებობს. ეს ძინარეა. მას ეს სახელი უწოდეს, რადგან ამ ადამიანებს, მიკა, ცხენებთან დაძინება უყვართ. ძინარეს და მის ცხენს საერთო ენერგია აქვთ. წყლის ენერგია, ცივი და სწრაფი დინება. თუ ეს დინება დარღვეულია, ორივეს მორევი ჩაითრებს. გამოდის მიკა იმიტომ ვერ მოდის გონზე, რომ ქარი ასე ცუდადაა. ის კი არ ჯამს, რადგან მიკას ძინავს. ზუსტად. ეს სისულელეა. მითი ვერაფერში დაგვეხმარება. დრო არეალობას დაუბრუნდეთ. დარწმუნებული ვარ, ორივე მალე გამოჯამრთელდება. ბაილდახი. მეომარი. მასზე ვინ იზრუნებს? უამრავი საქმე მაქვს. გამარჯობა, მეგობრებო. ტინკა. ეს ვინ არის? არია. შენი ერია. მისის კალდენბახმა მთხოვა, მეპოვა და ჭიებზე დამემუშავებინა. შერვალი გაიხადე. სპეციალურად არ მიქნია. მართლა? ეს რეფლექსია. მე ხომ ვიხუმრე, შეშლილი ხარ? ტინკა, ახლა ვაპირებდი თქმას, რომ
არის ქცევის მცირე პრობლემები აქვს. თუ არ დავეხმარებით, უპატრონო ბავშვთა სახლში გაგზავნიან. მცირე პრობლემები? ცხვირი გამიტეხა. ყველაფერი ასე ცუდად არ არის. უთხარი რომ გავიქეცი. ასე ხშირად ვიქცევი ხოლმე. და მადლობა, ჩემი დახმარება რომ მცადე. მოიცადე. ხშირად გარბოდი ხოლმე? ახლა რატომ დარჩი? არ ვიცი. მე ვიცი. მისის კალტენბახი მართალია. ჩვენ რთულ შემთხვევებსაც გაუმკლავდებით. დაგავოს უნაგირები გააპრიალოს და ასალები შეკეროს. კარგი საქმეებია. აბა, რა სიტყვი? არის. შენი არია, ტინკა? არა. ბოლომდე დალაგებული ვერ არის. გასაგებია. ფანი, გაიგი არჩიბალდმა რა ჩაიდინა? არა, რა? მარიანას საცლები თავზე წამოიცვა. როგორ ჩანს, არც ეგ ცხენია ბოლომდე დალაგებული. კარგი, თანახმა ვარ. ფიქრობ დღეისთვის საკმარისია. კარგი ნამუშევარია. დილამ შვიდობის, ყველას მოგესალმებით. ისევის. საქმეები როგორ მიდის? ბრძანებებს ასრულებს? პროგრესი უკვე არის. პროგრესი? იცით რას გეტყვით? პროგრესის კი არა, შედეგის ნახვა მინდა. დოღი სამკვირაში დაიწყება, გასაგებია? უკვე გითხარით, რომ ანდორა შეიძლება ბოლომდე ვერ გამოჯანმრთელდეს. დაცემისას ძალიან დაშავდა. ტყუილად მოიხარჯებით. დოღში შეძლებს მონაწილეობის მიღებას თუ არა? კი თუ არა? უკაცრავად? დაყრუვდით. მონაწილეობის მიღება შეძლებს თუ არა? მასში უამრავი ფული ჩავდე. მათ ამოღებაში უნდა დამეხმაროს. თქვენი ფული შეგიძლიათ შეიტანოთ. დიახ, ყველაფერს მოვაგვარებთ. ეს კალდენბახია. ჩვენზე უგათესი არავინაა. ნუ გავიწყდებათ. საქმე ჩვენ მოგვანდეთ და სამკვირაში ანდორა ჯანმრთელი იქნება. მადლობა ნდობისთვის. რას ამბობთ? მადლობა თქვენ. აბა, გთხოვთ. დაქტოვებთ. გაიცანი, ეს მის ჰარბურგია. ცოტა ხნის წინ ცხენების მოვლის კურსები დაამთავრა. დღეიდან ჩვენთან იმუშავებს. აქ იქნება. გამარჯობა, იზაბელა დამიძახე. გამარჯობა. შენ რა ქვია? იზაბელა. სამუელი. შეგიძლია უბრალოდ სემი დამიძახო. ტინკა. რა უკნა, საიდან დავიწყოთ? ასალია იღე. რა ხდება? წინ? წინ? ძალიან კარგია. შვიდათ? არა, შეწყვიდე. შეწყვიდე. გეყოფა. ტინკა, შეჩერდი, შეჩერდი. გამარჯობა. ცხენების გამოკვებაში დამეხმარებით. თერაპიის საქმე როგორ მიდის? არ ვიცი. უარესი რა უნდა იყოს. ამჯერად რა მოხდა? არაფერი. დამშვიდე. რა მოხდა? დიტერ, რა დაგემართა? ვიცი რა ხდება.
ცხენები ვერ მიტანე. არა, ასე არ ვიტყოდი. დიტერ, შეწყვიტე. დიტერ. ოკეი. თუმცა შეიძლება მართალიც იყო. კი, მაგრამ რატომ? ალბათ ცხენები შენისფერო არ არის. რამე სხვა სცადე. ცეკვა, თიხის ძერწვა. გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. გამარჯობა. როგორც იქნა თავლიდან გამოხვედი? არქშია? დარწმუნებული ვარ, ცეკვა შენც არ გიყვარს. არა? 168, 120-ზე. საყვარელო, მაღალი წნევა გაქვს. შეიძლება გულის მუშაობაზე აისახოს. ნორმალურ ექიმთან ხომ არ ჩაეწერებოდი? შენ ცხოველებს მკურნალობ. მე კი ერთ-ერთი მათგანი ვარ. მუდმივად მეწინა აღმდეგები. გულზე შეიძლება მაგანაც იქონიოს გავლენა. კარგი. დილი და საღამოს ეს მიიღე. დამპირდი. ძროხებისა და ღორებისთვის. ღმერთო ჩემო. აბარაგინდოდა. მე ვეტერინარი ვარ. თვითონ არ გინდა თერაპევტთან წასვლა. კარგი, კიდევ მოვძებნი რამეს. მაღალი წნევისთვის, ადამიანებისთვის. დილი და საღამოს უნდა დალიო, მაგრამ დასვენება გჭირდება. ეგ ადრეც გამიგია. მორჩა, ნახონდის. ნახონდის, ჩემო საყვარელო. და დიდი მადლობა. მპირდები რომ დალებ. კი. კარგი. აჰა. გამარჯობა. ნანა. შესანიშნავი ამბავი მაქვს. ექიმო ანდერს, სემ, აქ რა გინდათ? უპროცეს მკურნალობას ვცდილობ და ვურჩევ, ბოლოს და ბოლოს ნორმალურ ექიმს მიმართოს. ხო, მაგრამ ძალიან მალე გამოჯამრთელდება იმ შემთხვევაში, თუ... რა გააკეთე? არ გავაბრაზებთ. ჩემი ნებართვის გარეშე? ყველაფერი კარგადაა? რა თქმა უნდა. შესანიშნავია. სემონ, შემოდი. მაშასა, იზაბელა, თავიდან დაიწყე. კალტენბახისთვის საუკეთესო მინდა. თქვენი შვილიშვილი კომაშია. დროკი გადის. ჩვენ ახალი თანამშრომელი გჭირდება. ტუდორი? ტუდურ ტორვალცენი? ცხენების მომთვინიერებელი? დიახ. მას მე დავუკავშირდი. და კალტენბახში მწვრთნელი სადგელი შევთავაზე. ჩამოვა, მართლა? სემ, მისტერ ტოლვარცენზე რა იცი? მასე უკეთესი არავინა. მან აისბერგის დედოფალიც კი მოარჩინა დაცემის შემდეგ. ასევე ალმასიც. გარადა უიმედო შემთხვევა იყო. კარგი, გასაგებია, საკმარისია. როგორ ფიქრობთ? ცნობილი მწვრთნელი, ჩვენით ასე მოულოდნელად რატომ დაინტერესდა? ალბათ. აღმოსავლეთის ქარი. აი რატომაც. გადაიცით მისტერ ტორვალცენს, რომ მისი მომსახურება არ გჭირდება. ამას ინანებთ. შესაძლოა, მაგრამ სანამ აქ ვარ, კალდენბახში მისი ფეხი არ იქნება. სამუელ, გთხოვ, აბები ჩემს ოთახში წაიღე და ლოგინის გვერდით მდგომ ტუმბოზე დადე. კარგი. იზაბელა, კიდევ გინდოდა რამე? არა. იზაბელა, მოიცადე. აღმოსავლეთის ქართან არავინ მიშვებს. მართალი ხარ? მართლა? რასთან დაკავშირებით? მას ავად მყოფი გული აქვს. მოდი გულს ნუ ადგენთ.
Ho, მაგრამ ის საკმაოდ ძლიერია. არი ნერვიულო. ჩვენ თვითონ მოვაგვარებთ. აბებს მე წავიღებ. იქით მივდივარ. კარგი. Торвалцени. Мохути имазе злиерия, ვიდრე მეგონა. ამოსავლეთის კარტან არავის უშვებს. ეგ შენი პრობლემა. მე მხოლოდ ცხენი მაინტერესებს. ეს საჯენიბოს მოპოვების ბოლო შანსია. ძალთმიანი თუ გაიგვიძებს, ყველაფერი მორჩება. ვიცი. გეგმა მაქვს. შესანიშნავია. ჩემი წასვლის დროა. შვიდად. ჩუმად იწეკი. დახმარება მინდა. მიდი ჭამე. რა ხდება? არქია? არაფერს დაგიშავებ. რას ვაკეთებ არასწორად? ასეთი რა მჭირს? შეიძლება გაგიშვა. ვინ ხარ? არი. მერე? სემის ბიძაშვილი. თქვენ ვინ ხართ? სემის ბაბუა. ვინც არ უნდა იყო ერთ რჩევას მოგცემ. არასოდეს მიუახლოვდე ცხენებს აწეული ხელებით. რატომ? ასე ნერვიულობენ და საფრთხეს გრძნობენ. რა აშინებთ? აი ეს. მაპატიეთ. არა უშავს. ძალიან უწუხარ. არ მინდოდა. შემთხვევით მოხდა. საკუთარ თავს ვერ ვაკონტროლებ. ყველაფერს თავისი მიზეზი აქვს. ცხენები, განსაკუთრებით კი ეს, ენერგიაზე რეაგირებენ. როგორც ჩანს, ზედმეტი გაქვს. მიტი, ცხენები ვერ მიტანენ. არა. ენერგიამ შეიძლება სარგებელიც მოიტანოს მის გაკონტროლებას თუ შეძლებ. აღმოსავლეთის კარმა ძალიან დიდი ენერგია დაკარგა. მან ცხოვრებისეული ძალა დაკარგა. ამიტომაც არ ჯამს. შეგიძლიათ მასალოთ. ენერგიის გაკონტროლება. ძალიან მინდა. მართლა? მე... მართლა ძალიან მინდა, რომ... რა? მე... რა? რა გინდა? გონია, რომ მისი დახმარება შემიძლია. ასეთი არასდროს არაფერი მიგრძნია. აი რატომ არ გავიქეცი. მე... შეგიძლიათ, რომ... შეხვედრამდე, არი. ნახვამდის. მარიანა, გთხოვ,
پنجره گاغه اک ساو ترد چخلا اک سیگریلیه میکی بامبو پروم چخلا جو جو خیتورا چخلا کارگت خرد؟ رد کمامو داره چی میشویلی شویلی گماشیه اغمو ساولتیز کارگی شیمشی لبس داره وینی چیز ردون تن ماله ماله غیه گاریز دخیب باوس دخوره پنجره دخوره مصیبه مصیبه زلیم مصیبه زلیم مصیبه ابه بی مگی دانوت؟ اگوه دولیه داگوی اینه بیستویز با دیش گیختید میگا میسیس کردن باخ میسیس کردن باخ غمرتو چه مو میسیس کردن باخ میسیس کردن باخ غمرتو اون دادم شدی ده کارگاه بار خریدید گولی مابس ببری ده هیپرتونی دعوا دبولی خریز گولی رگورت چنیه کیمی ویتریناری شن ویتریناری خر شم تنک امت سازری اراکس شن گولی شده و کنده استخی پتو سیتوت خلیستوی سفت خیشم سویلیا شو بوله با ایغه غیا گاریست خن توز گاورت مرد کبیر دبید اری نیر ویلوت والا پریس چون توی تون مواگوارفت خود جنگ ما دیار قبنیس غرمادی سوند کت غرمادی سوند کت دارد کت აღმოსავლეთ ის ქარი გამარჯობა ქარო გამარჯობა არი მიკა აქ ხარ چه می سولی قابل تویس می زگردی تاریس ماشین می اکریس تویس وار می ستویس شن ماش جیرده بی ما سبت خیم مکربه ده شنه ماس گردزنوب ایمگرم می ماس را گرده بخماره بی انرگیز دبرونه باشی ده اخماره ای جیریده ای سورویز دگو اخماره با مگرم მოიცადე მიკა მიკა იჯირითე ეს ორივეს დაგვეხმარება خنزه جیری تی مزاولت از نیش نوانی کت خوبت رادم میرا گیخس نیت مگرم درات سودا گوابس رادم سیز ماریم نخه اخلاق ولا فریگا سگبیا مرتلا ما سابلیت
მომისმინე. სანამ ცხენს მიუახლოვდები, უნდა გაიგო. ხო, ხო, ტინკამ ყველაფერი ამეხსნა. ბალანსი, კოორდინაცია, რითმი შეგრძნება. შეგვიძლია დავიწყოთ? ეს რა იყო? ასეც ვიცოდე, ამაში ძლიერი ხარ. მოდი, სხვა სავარჯიშო ვცადოთ. დათვლა არ დაგავიწყდეს. მახსოვს რამდენი ციყო. რა? გაგიჟდით? ვერასდროს შევაგროვებ. შეაგროვებ. მოთმინება. ეს პირველი გაკვეთილია. ზექსმედი. სამას ოთხი, სამას ხუთი. სამას ორმოცდა თოთხმეტი? არასწორია. ექვსის ოთხმოცდა ერთი. მოვიდა ჯერით ის დრო. არასწორია. კი, მაგრამ... ფლიანი პური გინდა? ეს რა არის? ველური ფუტკრები. მეორე გაკვეთილი. თვითკონტროლი. თაფლიანი პური აღარ მინდა. და მესამე გაკვეთილი? კონცენტრაცია. აი? გამომართვი. ბალიშს ხედავ? არ მინდა. არ შემიძლია. ცხენზე ჯირითი მინდა. ეს ყველაფერი კი არა. პირველი გაკვეთილი რა იყო? რადგან ამ თემას შევეხეთ, მალე სტოკჰოლმიდან ბავშთა სოცმუშაკები ჩამოვლენ. ვიფიქრე, ჩვენს სკანდინავიელ კოლეგებს თერაპიის თანამედროვე მეთოდებს ვუჩვენებდით. და ჩვენი თერაპიის ცენტრში ხომ არ მოგვეწვია? რა ქვია? კალტენბახი. კალტენბახი. დიახ, დაპატიჟოთ. მოდი პირდაპირ შეხვედრა დავნიშნოთ. ახლა? ხო, ახლა. იჯირითე, ეს ორივეს დაგვეხმარება. ჩაის უნთქე, შვილდი აწიე, დაჭიმე, მიზანი აღმოაჩინე. ამოის უნთქე და გაისროლე. კვლავ ერთ მოძრაობად. აწიე,
ჩაი სუნთქე, მოქაჩე, მიზანი იპოვე და ამოისუნთქე, გაუშვი. კარგია. შვილდი დანსროლისთვის სულების სამყაროა მნიშვნელოვანი. Зустат 595-ია. სამჯერ დავთვალე. მართალი ვარ? შეიძლება. მე არ დამითვლია. კიდევ გინდოდა რამე? თაფლიანი პური ხომ არ გინდათ? მოვედი. მომებარე. სად არის? ნუ ჩქარობ. აჩქარება არ შეიძლება. არ შეიძლება? არა. მოხუცი აქ არ არის. მაგრამ დანარჩენები რაღაცას ეჯობენ. მნიშვნელოვანია შენი შესაძლებლობები ვაჩვენოთ. ჩემი მიზნები ნუ გავიწყდება. ბაილდახი. მეომარი. მისი ენერგია ცეცხლის ენერგიაა და როცა ის ზედმეტად მკვეთრად იწვის, ის მას შთან თქავს. ბაილდახი მხოლოდ დიდებულ ცხენს მიიჩნევს საკუთარ სადარად. ერთმანეთს რომ ხვდებიან, მათი ენერგიები ერთმანეთს ერწყმიან. რადგან თითოეულ მხარეს აქვს ის, რაც მეწყვილეს აკლია. ვფიქრობ, მზად ხარ. შენ მას შენი ენერგიით დაეხმარე, როცა მისი გაკონტროლება ისავლე. და ახლა წესით უნდა გამოყვეს. Wondering what wondering will do.
I guess I don't care about what went on with us. I'm starting to realize the question worth asking is who. Oh, I'm starting to realize the question worth answering is you. In you I found my own from home. I lived on. გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმია. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. ხომ არ ხვდავებთ? მიკა ძალიან მალე დაბრუნდება და ანდორას დავეხმარებით. ანდორას უკვე დაეხმარეთ. დაუჯერებელია ის, ისევ დარბის. თითქოს თვით ეშმაკი მოსდევდეს. მართლა? კი, მაგრამ როგორ? როგორ კი არა? ვინ? თოდორ? მომთვინიერებელი. ველოფერი გავაკეთე, ახლა შენი ჯერია. რა თქმა უნდა, აღმოსავლეთის ქარს მიიღებ. არ მესმის რა ჯანდაბად გინდა ეგ ცხენი. კალდენბახს მის გარეშეს ჩავიგდებთ ხელში. ამბიციური ხარ, მაგრამ ცხენების არაფერი გაგეგება. ასეთი ძალი შეგრძნება ნამდვილი ნეტარება. ნამდვილი ნეტარება. შემოდით. გამარჯობა. დალაპარაკება გინდოდათ? კი. უმცროსი მენეჯერი? ეს რას ნიშნავს? ის ნიშნავს იმას, რომ გაწინაურებ. ჩემი მარცხენა ხელი ხარ. კარგი ამბავი გვაქვს. თოდორი მწვრთნელად დარჩენაზე დაგთანხმდა. მართლა? ხომ ნახე რა შეუძლია. თოდორ, ანდორას ძალიან დაეხმარეთ. მისის კალტენბახი შეცდა ეს როგორ გააკეთეთ? თვით ჭრილობაში ყოფ, რომ სწრაფად მოვარჩინო. ეს როგორ? მადლობა, სემი. შეგიძლია წახვიდე? დიახ. და აღმოსავლეთის ქარი მოიყვანე. თოდორი მასთან მუშაობას ხვალ დაიწყებს. მოიცადეთ, რა? აღმოსავლეთის ქარი. იმისთვის, რომ დავეხმაროთ. არა, ის უკვე კარგად არის. ჯამაც დაიწყო მისის სკალდენბახი. შეცდა. შენ თვითონ თქვი. მის ძველ დიდებას დავუბრუნებ. ჩვენ ხომ ეს გვინდა, არა? მიკასთვის. ჰო. მისის კალტენბახი გაიგებს. გაიგებს და მადლიერი იქნება. არჩიბალდ, რა ჩაიდინე? ეს ახლა როგორ მოგხსნა? მადლიერები იქნებიან. მოიცადე. სემ, სემ, ფანი მითხრა? არა. არი ნახე? ფანის დრო არ მაქვს, იცი რატომ? ახლა მენეჯერი ვარ. მე იზაბელს ვჭირდები. შეგიძლია ასე გადასცე. არა. ვაი რომ კი. ყოველთვის ერთი და იგივე. ფანი, გამარჯობა. არის ად არის. ჩემი უფროსი შვედებს ეპატიჟება. არი თუ ვერ ვიპოვეთ, დამნაშავე მე ვიქნები. ეგიდია ცხენებზე საშინელი იყო. არი მათან საერთო ენას ვერ პოულობს. ის გაიქცე, შენ კი ციხეში აღმოჩნდები. და როგორც იქნა, შენ და იმ ქერა გოგონას ხელს აღარ შეგიშლით, არა? მე ხომ მენეჯერი ვარ. ეს ჩემი სამსახურია. იცი რომ ასე ხელქვეით ბიჭებს ეძახიან. რა? მოიცადე, რას გულისხმობ? ასე ნუ მელაპარაკები. არი.
აღმოსავლეთის კარი ავად არის? არი მცხენებთან საერთო ენა ვერ ნახა. ნამდვილი სიგიჟე იყო. ჩვენ კი აქ უამრავი სიგიჟე გვინახავს. საოცარი ეს ცხენი ადამიანებს როგორ ცვლის? აი რატომ არის მსოფლიო შეშლილი ამ ცხენის გამო? რატომ არის მსოფლიო ამ ცხენის გამო შეშლილი? ის ცნობილია, ძირითადად თავისი წარმომავლობის და მიკას გამო. ჰო. მათ შორის ისეთი კავშირია, რომლებსაც სიტყვებითაც ვერ აღწერ. მაგრამ თქვენი ნამუშევარიც საოცარია. აღმოსავლეთის ქარიც გამოჯამრთელების პირესა. იზაბელს მოეწონება. და ჩვენ გადავრჩით. ასეთი შოუ ღია კარის დღეს გონებაში სამუდამო დამოიტვიფრება. იმ ბიუროკრატებს უჩვენებ ვინ იყო მართალი. არის ცხენზე ამხედრებულს დაინახავენ და თერაპიას ხოტბას შეასხამენ. სად არის? ზედმეტი ხომ არ მოგვივიდა? ახუბა. ბაბუა მართალი იყავი. არი მეომარია. რა? ერთ-ერთი ძველი ლეგენდა. არი მიკასათვის არის. მაგრამ შვილდით და ისრებით საქმეც მაგაშია. არი აბსოლუტურად განსხვავებულია. გამარჯობა არი. ამას ეძებ? რატომ არ შეგიძლიათ რომ კარიდან გამოხვიდეთ? გამოვიდეთ? უნდა ვილაპარაკოთ. სემმა შენზე ზედმეტი ზეწოლა მოახდინა, მაგრამ არი, ძალიან კარგად იშრომე. ხომ გესმის ეს? არა? ორი კვირის წინ შენი შეშინებისთვის დამარტყამდი. შეიძლება. გეუბნები, საოცარია. სოცმუშაკებს შენს ცვლილებას თუ აჩვენებ, შანსი გამოგიჩნდება და ციხეშიც არ ჩამსვამენ. ხომ გესმის? შენ არ გესმის? არ შემიძლია? შეგიძლია. და მიკას არ არის წინააღმდეგი. შენ ეგ არ იცი. ის აქ არ არის. აღმოსავლეთის ქარი კი მისი ცხენია. ხო, მაგრამ მიკა მიცის, რომ აღმოსავლეთის ქარი თავისი თავის პატრონია და მათ შორის კავშირს ვერავინ გაარღვევს. შური ლაჩრებისთვის არის. მიდი, ვაჩვენოთ იზაბელსა და იმ სოცმუშაკებს, რა შეგიძლია. არა, არ შემიძლია. ბატონი დანი მართალი იყო. შენ მიკა არ ხარ. ასე თქვა? ხო, დაიცი რატომ? ის დაგვეხმარებოდა, პრობლემებს კი არ გაექცეოდა. სხვათაშორის მთხოვა შენთვის გადმომეცა. თუ გაინტერესებს, პირველი ავტობუსი 6-ის ნახევარზე გაემგზავრება. წარმატებები. შენ არ ხარ მისნაერი და არც ის არის შენნაერი, მაგრამ ერთად თქვენ ერთ მთლიანობას ქმნით. აღმოსავლეთის ქარო. რა არის შენი ყველაზე დიდი შიში? ცეცხლი. ძილის გუდავ. გაიღვიძე. ჩვენი წასვლის დროა. ყველაფერი მზად არის. სოცმუშაკები მალე მოვლენ. ეს პომიდორებია. ვაშლი გათავდა. ბამ ბამ ბამ, კეჩუპი მაგარია, როგორც ფილმებშია ხოლმე, ხომ იცი? ეჭუმებარება. არი გაიქცა. შარში ვარ. რა სხულის ხმობ? გაიქცა.
Ара. Ки? Ара. Ки? Мой цады. Миди. Расекетеп. Ари? Хом геуб не боди. Кетчупи. Моходи? Вицкайпт? Аба? Задхар? Сами куирисин шимши лобда. Ахлаки чуэул ритмс да обрунда. Гмадлоб. Акарис. Моглед, колапарим задарис. Шене мас шедзлеб. Чуэн шевдзлебт? Раткма унда, эртад. Цармат эбеби. Ари, Арили, ეს არია. Мძიმე შემთხვევა. Агрессиული. Ара прогнозиребади чакетелия. Терапия არ მიყვებოდა. Არ მიყვებოდა? Диаг. Амитомоц чаверие. Асети типис терапия пирадат მე მოვითხოვე. ეს помидоребия? Диаг. Помидоребия. Диаг. კი, ნამდვილად. Შემიძლია სრული პასუხის მიგებლობით განმაცხადო რომ თერაპიამ შედეგები გამოიღო. Ეს ხომ ბოსნეულია? ხილი. აკიდაკი. კი, ცხენები ბოსნეულს ხილს, პომიდორს მიირთმევენ. წინ. გაჩერდი. შემაბრუნდი. გაჩერდი. მარჯვნივ. სემ. გაჩერდი. დაჯექი. სემ. დაჯექი. სემ. თვალები გაახილე. რა? გამარჯობა. გამარჯობა. რა ხდება? ეს პომიდორია? ჰო. Да, Ари мат чамуагдебс. Швилди да исребит. Нахе. Ари, миди. Ерти цутит. Сэм. Миди. Ола пертан эртат музыкалури терапияц. Цхэс мошорди. Рахтеба. Винхарт. Эс чэми саджинибоа. Ткэн винхарт. Бритэа соцмушаги. Да рахтеба ак? Чвени, арис цхензе джирит сунда вохурот. Ара? Сэм, рахтеба. Кимаграм из цэлиян сасаргеблу икнеба. О, нам дилат. Шен мисиц армата бишуанеба гиндода. Арис ки мазе джирит ише узлия. Исе рогур царавис. Моменте. Ари, гва чвене. Эс вин арис. აღმოსავლეთის ქარო. როგორ ციქნა? დავასრულოთ ეს საბავშვო ცირკი. ეს თერაპიის ცენტრი არ არის. მერე რა? არი უფრო დამყოლი გახდა. ცხენი დამითმე. არა. დამითმობ. ეს შენი ცხენი არ არის. თვითონაც იცი. შენ უბრალოდ ბავშვი ხარ. ვიცი რასაც აკეთებთ. Маграм чемтан არ გამოგივათ. მე მას ვიცავ. ვისგან? ჩემგან? გზიდან ჩამომეცალე გოგონავ. არე! არე! ღმერთო ჩემო. აქედან უნდა გამეხძია. ფანჯრებზე კი გისოსებია. ამიტომ კედლებიდან გასვლა გადაწყვიტე. რას მიპირებენ? ბრიტან ბავშვთა სახლში დარეგავ. ერთ საათში წაგიყვანენ. ცადე ამეხსნე რომ არ გაგიჟებულ ხარ. მაგრამ სიმართლე გითხრა, მე თვითონ არ ვარ დარწმუნებული.
Твит контролиари. Энергия мимартулебис гареше каос кмнис. Концентрация кчирдеба да гамосавал сипови. Миссис Калтенбах из Гулиса, беби. Мурчи цуцунс, исхом баушвия. Вици раз тетва гетеп. Арам гония. Исахи патоа. Цхвири гамитеха. Рамохта. Зармот гене армокс. Нишнёловани ям холодис, ру мухуци гзазе агаргада гуэхобеба. Агмосавлетис кариги. Шенгело деба, да амидом миси ертадерти сори гадацгадилеба, саджини бос чемтвис датмоба икнеба. Эс гули шетева саоцра дроули иго. Мис вегара бамда тавс. Ме убралут амис гагебаши давехмаре. Хвал мови нахулеб. Да ам дзиме джуарисган вихсни. Саджини бо чеми гахтеба. Шени джилдо гело деба. Ахмосавлетис кари. Ერთი სული მაქვს. Гахмованებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმიერ. Ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. Масина неб. Уривейна неб. Тавида небе. Чеми сакми ар гесмис. Амас миси кетил гэубиствис вакетеб. Ара, мас эшиния. Эк ковэлтвис цудия. Тавида небе.
მაგრამ შიში ძლიერია. ამას ყოველთვის ასე აკეთებ. შენ მათ შინაგანად ანადგურებ. ვანადგურებ? რა საშინელი სიტყვაა. მიყურე და ისწავლე. არა. აქედან ვერ გაიქცევი. მე გაგაფრთხილეთ. აღმოსავლეთ ისკარო, აქ მოდი. ჩემთან მოდი. გადმოხდი. უნდა გადმოხდე. ახლავე. ნუ გეშინი. აქ ვარ. გადმოხდი. უსაფრთხოდ ხარ. დაისვენე. მე სადარაჯოზე ვიქნები. მისის კალდენბახ. დილამშვიდობის. იზაბელა, დილამშვიდობის. შეიძლება? რა თქმა უნდა. რა სიმშვიდეა? საოცარი გარემოა. როგორ ხართ? ფერი არ გადებთ. რაც უფრო დიდროს ვატარებ აქ. ჩემი ჯანმრთელობაც უკეთესობისკენ იცვლება. მე საჯინიბოების გადაცემის დოკუმენტების შედგენა გავბედე. და მიკა რომ გაიღუძებს. ეს უკვე განმიხილეთ. როგორ ჩანს, ჩემი დრო უკვე მოვიდა. მაგრამ დარწმუნდი, რომ ჩემი საჯინიბოების მუხტი პირვანდელ სახეს შეინარჩუნებს, გაიგე? რა თქმა უნდა. მაგრამ მისის კალდენბახ. აბა, დროა ზერწვის გაკვეთილებზე წავიდეთ. დიახ, იური. ახლავე. მაშა, სე მისის კალდენბახ? დიახ, დიახ. კითხები თუ გაგიჩნდება. შეგიძლია მომართვა. არ გამიჩნდება. ნახო მდის მისის კალდენბახ. გმადლობთ რომ მოხვედით. პირდაპირ საქმეზე გადავალ. მისის კალდენბახმა საჯინიბოების მართვა მე გადმომაბარა. რა? სიჩუმე. როგორც გაირკვა, ჩვენ შეშლილ გოგონას აქ დროის გატარების უფლება მივეცით. კარგი რა. მართველებს უკვე ყველაფერი შევატყობინეთ. დამნაშავენი დაიჯებიან. გუშინ ამ გოგონამ ჩვენი თანამშრომელი დაჭრა. ყველაზე ძვირფასი ცხენი გაიტაცა და გაიქცა. იქნებ შესაბამისი მიზეზი ჰქონდა. ჩემი აზრით,
ჩემი აზრით, ტორვალცენის მეთოდები არაერთგვაროვანია. და სხვათა შორის, დღის მთავარ თემაზე გადავიდეთ. დინკას საჯინიბოებთან კონტაქტი სემუდამოდ აეკრძალოს. Რა? ამის უფლება არ გაქვს. ის აქ 3 წლიდან მუშაობს. კი, სემ, შემიძლია. მეგონა მე და შენ შეთანხმებულად მოქმედებდით. მაგრამ შენ და შენი შეყვარებულის ქცევა არჩევანს აღარ მიტოვებს. თქვენ ორნიც გათავისუფლებულები ხართ. ეს რა არის? აღმოსავლეთის ქარი. ეს ხომ მისის კალტენბახ. კიდევ ერთი შედევა მაქვს? კიდევ ერთი შედევა? ღმერთო, ჰალუცინაციები მაქვს. მისის კალტენბახ, აბები მჭირდება. სად არის? საწავიღე ეს დამპალი აბები. მისის კალტენბახ, საქმეც მაგაშია. თქვენი აბები არ ქონდათ. იზაბელა მისირინ დაწვა. და სხვა მოგცეთ. რა? რა? ეს რა ქნა? ღმერთო ჩემო. არ გაინცრეთ, არ დამისრულებია. მე კიდევ ვასრულე. წავალ, ამაქში წამოვწები და მარია კალდენბახის დაბრუნებას დავალოდები. ჯერ არ მითქვამს. მაგრამ მისის კალდენბახი გამოჯანმრთელების შემდეგ საჯინიბოში დაბრუნებას არაპირებს. ძალიან ბევრი მოგონებებია. და შენს მიწას ახალი საჯინიბოს გასაშენებლად გამოვიყენებთ. თვის ბოლომდე უნდა გადახვიდე. რა უფლება გაქვს? შვიდეთ. მართლაც. მისის მარია ელიზაბეთ კალდენბახმა მომცა ეს უფლება. საჯინიბოები ახლა ჩემია. რას აკეთებ? ვიღაცამ ხომ უნდა შეგაჩეროს. შენ? მათხოვარი, რომელსაც თავი ბელადი ჯერონი მოგონია? არა მგონია. მის ჰარბურგ, უნდა ვაღიარო. სიტყვათა ასეთ მარჩევანმა ნამდვილად გამაკვირვა. მისის კალდენბახ? დიახ. რა სიურპრიზია. არაფერი მესმის. ხო, როგორ ჩანს, ერთმანეთს ვერ გავუგეთ. შვიდი გარემოთი ვტკბებოდი. რადგან დამარწმუნეს, რომ ჩემი მამულები სანდოხელშია. და უცებ იძულებული გავხდი, რომ პალატაში ჩემი მეზობლებისთვის ამეხსნა, რას აკეთებდა ცხენი ჩვენ საავადმყოფოს პარკში. ამ პოკაჰონდასმა თავისი მშვილდით და ისრებით ყველა ძალიან შეაშინა. მაპატიეთ ამ თავხეთთან გამკლავება, რომ მოგიწიათ. ვიცი, ნერვიულობა გულის მუშაობაზე ცუდად აისახება. ჩემს გულზე. მისის კალტენბახ, თქვენი დიდი თაყვანისმცემელი ვარ. გაეთრიეთ ჩემი საჯინიბოებიდან. სწორედ ახლა მივდიოდი. გტკივა, არა? არა. კარი ნერვიულად. მალე ვიჯირითებ კიდეც. ეჭვმებარება. ცხენოსანთა ფედერაციას თერაპიის თქვენეული მეთოდების შესახებ შევატყობინე. და არის ჩვენების შემდეგ ცხენებთან ერთ მილზე ახლოსაც არ მიგიშვებენ. შენ მომთვინიერებელი არ ხარ. ჩვენ კიდევ შევხვდებით. და მელოდე. რაზე გავჩერდით? თქვენს გულზე. დიახ, თქვენი მოთხოვნით მოვედით. რომელი ხართ? მე ვარ. ფანი შლეიხერი მქვია. არის აქ მე მოვიყვანე. და მისი ქმედებებისთვის პასუხისმგებელიც მე ვარ. ისე მის ბიძაშვილი არ არის. ვიცი ფანი, პოლიცია აქ შენს დასაყვანად არ მოსულა. მე და არის გრძელი და დეტალური საუბარი გქონდა. ის უჩვეულო გოგონაა. გეთანხმებით. მაგრამ თუ ისინი აქ ჩემს ან არის დასაყვანად არ მოსულენ, ვის მოაკითხეს? არე, არ ეტყვი. ისინი აქ მისის კალტენბახის გულის გამო არიან. შეიძლება ჩემი მოწამლა მოახერხენ. მაგრამ კალტენბახის სულის კვეთებას ვერასდროს მოკლავ. ღმერთო ჩემო. გარბის.
Браво! Срапат, срапат, да, патим ред! Мерто чема. Мигам гай хуйца. Ра? Мадло бахмерц. Мадло бахмерц. Алас дайм шудабе. Ари нервилла. Соцмушакеби ахал оджахс киповиен. Гарге, гачере. Зади, хоть и зути гагус. Шени пасухи с мгеблоба. Добрым деба, ари нервил. Там еще добавим миндота. Ძალიან კარგი იყო. მშვიდობით აღმოსავლეთის ქარო. Минда да матлоба када михада. Ченис када арчине. Ара перия, карги дро гаватаре. Сизмрэпс хедавди ханзарзе. Маграм, вера персвагатебди. Мэцмату хедавди. Гамахсэнда. Хо. Сизмрэпма шейцлэба шегашинун. Маграм матмале ичвэви. Чем изаспрыс дроа? Карги. Алло? Дроя бит. Нахондис.
გასაგებია. ახლა ვე? დაუყოვნებლივ? გასაგებია. კი, გავიგე. ნახვამდის. ბრიდა იყო. შენთვის ახალი ოჯახი იპოვეს. პირდაპირ იქ წაგიყვანთ. კარგი. ამას ნიშნულობა არ აქვს. ჩემთვის აქვს. არ მინდა მთელი დღე გზაში გავატარო. არ ნერვიულო. ახლოს არის. Also, wohin jetzt? მოაბრუნე. უკან ბრუნდებით? აქ მოდი. ახლა კალდენბახების ოჯახი ერთად არის. ხომ გითხარი? კიდევ შევხვდებით მეთქი. ნერვიულობ? რატომ უნდა ნერვიულობდე? ყველასთვის აჯობებს შენ შემართებას თუ შეინარჩუნებ. იმედი ეს გალი ხვდება ამ ბავშვის მიღებით, რას აკეთებს. არიელი, არი, ძალიან ცუდად იქცევა, როგორც ალბათ თქვენ თვითონ მიხვდით. ჩემმა შვილმა საკუთარი მასწავლებლის მანქანას ცეცხლი მოუკიდა, მაგრამ როგორც ხედავთ, ნორმალური გაიზარდა. აბა, შეგვიძლია დავიწყოთ? მაშინ, წარმატებები. წარმატებები მას არ ჭირდება. აი შენ კი. გამომართვი. რა? კი, მაგრამ მე არ შემიძლია. შეგიძლია. შენ გვერდით აღმოსავლეთის კარი იქნება. თქვენ ამას შეძლებთ. მიდი. აღმოსავლეთის კარი. აღმოსავლეთის კარი. აღმოსავლეთის კარი. აღმოსავლეთის კარი. აღმოსავლეთის კარი. აღმოსავლეთის კარი. ქალბატონებო და ბატონებო, როგორც იქნა, დადგა დრო. ის შესაძლოა შეჯიბრებებზე გინახავთ და მასზე ბევრი ხსმენიათ, როგორც დიდებულ ცხენზე, მაგრამ ასეთი არასოდეს გინახავთ. დისციპლინირებული და დახვეწილი. თქვენი ხილავთ მშვილდითა და ისრებით შეიარაღებულ ჩვენი კავშირის კიდევ ერთ წევრს. აი ისინიც. აღმოსავლეთის ქარი და არი. არი?
Michelet! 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 Justin Bieber! Ახალი სახლი გჭირდება. Michelet! Სულელი ძროხა ხარ არის? გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთკომი. ახმოვანებდნენ მსახიობები ნინო ლოლაშვილი და პაატა დათუნაშვილი. Time this word will come true.